დაისვა თავის ადგილზე. არ გაჩვენებდა არაფერს არ ითხოვდა ხო? აი მოვიდა თქვა რომ კი თქვა რომ ხო არ წავიდე და მე თქვა რომ კი მაგრამ ეს ქვეყანა ვის დაუტო და всё რა მორჩა ამაზე რა ერთი თქვა და всё მორჩა. და მართლა ეგრე იყო რა წავიდა ზურა და ვის დაუტოვა ქვეყანა. გერმანელმა ისე ჩამოიყვანა მასაჟისტკა ოქროს გოგო რა იყო არა ნინა შენ არ იცნობ მაგ გოგოს ნინატკრ არ იცნობ ნინატკრ რა იქნებოდა წარმოიდგინეთ ან თავის თვითმფრინავი გაუგზავნა წამოიყვანა А город каменный по-прежнему пьет и ждет новостей. Ауе! მე გამოგიჟავ თვითმფრინავს. გამოგიჟავ, მე არა პრობლემა. ნომერი 5, რომელიც აი ვარჯიშობს კიბეებზე. გადმოვიდა. ზურა გაჩერდი, ზურა გამაგებინე, კითხვაზე გამეთი ზურა პასუხი 7 ნოემბერს იცოდი საქმე რაშია იცით ხვირობი დილას ვიყავით ამოსული ვიყავით ღმერთიდან წამოვედი და მივედი ზურა გამაგებინე იცოდი 7 ნოემბრის ამბავი ვერაფერი ვერ უთხარი შიგნით ექსპერიმენტებოდა პრინციპში მინდა გითხრათ ღმერთში ვიყავი დილას ჩამოვედი მივედი ზურა ყური მაგრამ მაინც ზურა გაიდელი მომიყვანეთ ყური და მინდა ვიხილო ყოველ 6 ნოემბერს როგორ ჩამოდის წყნეთიდან და როგორ მიდის კანცელარიაში მინდა დაფუძნდეს საქართველოში 6 და 7-ში როგორ ჩამოდის ზოგაიდელი წყნეთიდან და როგორ მიდის კანცელარიაში ისე რომ არავის აფერი არ იცის ისე დავიღოთ აღარ მინდა აღარც ნოღაიდელი მინდა აღარც ხელისუფლება მინდა აღარც მთავრობა მინდა აღარაფერი აღარ მინდა დედიკო დავიღალე დედიკო ვაი ჩაჭებში გავიჭედე ჩაჭებში მინდა მასაჟისტკა მინდა მომიყვანეთ მასაჟისტკა მინდა მომიყვანეთ გამიგეთოს ზუზუებით მასაჟები გამიგეთ Eine Schweine dreine. Garia. Germaneli მასაჟისტკა ჩამოიყვანა. ისე მივიდა მუსიკაცი არ შემოუთავაზები არავისთვის. Ai Schwein, drei Schwein. Hitler kaputt, ამასაც ხო ვეთყოდი, ასნია კიდევ ვეთყოდი Schweine, mach die Tür auf, Schweine, mach die Tür auf. If რა გერმანული შემხადები ჯო ჩვენი სტუმარი არის რუსუდან ბურდიაშვილი შეგნებულად ჩვენ ამ ადამიანის სახეს არ გამოვაჩენ სუდანი გახლავთ ძალიან ახლო მეგობარი ერთ-ერთი პატიმარი ქალის ესენი იყვნენ მოხვედრილები შეწყალების სიაში პატრიარქის ხელმოწერილ სიებში მაგრამ ამ შეწყალების კომისიამ როგორ ჩაანაცვლა სხვა სიებით ამათი სიები ისინი დღეს ისევ საპყრობილეში არიან სპეცნაზი შეყავთ ქალებთან ბუნკერში კი სპეცნაზი შეყავთ ქალებთან დიახ რამდენიმე ქალმა დაიწყო შიმშილობით და შეიყვანეს სპეცნაზი
რეზი ჭიჭინაძე არის და გიორგი უძილაური დღეს ჩემი სტუმრები. ბატო ბეჟუაშვილმა განუცხადა ხამის მზერა რო იკეტებოდა მაშინ ჟურნალისტებს და კონკრეტულად ნინო ჟიჟილაშვილს და ნინო იყო ჩემი პროდიუსერი. ხო, განუცხადა რომ თქვენო ჩემი თავის ტკივილი ხართო, ან ეს გადაცემა არის ჩემი თავის ტკივილიო და მეორე დღეს დაიხურა ეს გადაცემა. ეს იყო კიდევაც მისი თავის ტკივილი. ჩვენ კი უთანხმებდით, ახლა მე და ნინოს უთანხმებდით თემებს დირექტორს, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით ანგარიშვალდებული დირექტორი. ო, ვინ იყო დირექტორი? ალიკო ფარულა. ალიკო ფარულავა. გამათი მოგვივიდა სერიოზული აი ეს ცნობილი ფილმის გაშვებაზე. იმიტომ რომ ეს ფილმი გავიდა პირველად ჩემი ეთერში, მოსმენები, დასმენები და რუსის აგენტები გახსოვთ. მოიტანეს ფილმი. და მითხრეს რომ ეს ფილმი უნდა გავიდეს. ჩვენ ვეუბნებოდით რომ არა, ეს ფილმი არ გავა ჩვენთან პროგრამაში. ნუ ბოლოს მივახდით ესეთ კომპრომისს. დავის შემდეგ რომ ეს ფილმი გავა, ანუ მე წარმოვიდგინე ფილმს, მაგრამ ვიტყვი რომ ეს ფილმი გადის ტელევიზიის დირექტორატის გადაწყვეტილებით. აი ეს არის სპეციალურ საზოგადოება ალიკო ფარულავა, ვიზით არის ლაპარაკი. აი ამა თქვა რომ ამის პასუხისმგებლობით გავიდა ზუსტად ის ფილმი, რომელიც გავიდა ტელეკომპანიებზე, იმიტომ რომ ჟურნალისტებმა ამაზე უარი განაცხადეს. ეხლა ნუ წარმოვიდგინე, შენ ხარ ტელევიზიის დირექტორი, მე მოვდივარ შენთან, მე ვარ რაღაც სახელმწიფო ჩინოვნიკი, მოვდივარ შენთან და გეუბნები რომ აგერ ძმაო მაქვს მე მასალა. რომელზეც არის აი კონკრეტული ტიპები, როგორ არიან რუსის აგენტები და აგერ არის მასალა დამონტაჟებული და გავუშვი ეთერში. არ გავუშვი. აი იმიტომ არ გავუშვი, რომ რუსის აგენტებს ჯერ დამტკიცება ჭირდება. რომ ისინი არიან რუსის აგენტები. ჯერა ჩემი. არანაირად ისინი ამჯერა, ჯერა სასამართლოში და სასამართლო გადაწყვეტილების. 2007 წელს თბილისში იყვნენ ჩამოსული აფხაზები და შეხვდა სხვადასხვის შეძვაკად გივის. საუბარი ჰქონდათ იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს სალაპარაკო თქვენთან, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ რუსეთის ხელს ჩვენ შეიძლება საერთოდ გავქრეთ. არაფერი არ წასულა წინა 2007-მდე იყო ბევრად უფრო მეტი შანსები ამისთვის. ყველაფრის გაფუჭება დაიწყო 2006 წლიდან, როდესაც სააკაშვილმა დაიწყო აი ესეთი აგრესიული გამოსვლები. კრასი რაღაცა მოხდა, კიდე იმის მერე 7 ნოემბერი მოხდა, იმის მერე ომი მოხდა, ტერიტორიების დაყარვა მოხდა და აი არა, სხვადასხვა ორი ომი მოხდა. ბევრს აღარ ახსოვს, რომ 2004 წლის ივნისში დაიწყო პირველი ეს ამას სააკაშვილი არ ახმოვურებს, იმიტომ რომ ეს ავანტურა იყო ისეთი, რომელიდანაც მას გამოსავალი არ აქვს. ოფიციალურად აცხადებდა, რომ უნდა რევოლუცია მოეხდინა ცხინვალში. აი, რა, ვითხარი, ვიღაც მასაჟისტი, ხალი ინტერნეტში დადებს ამას საქართველოს პრეზიდენტი. რა, ამას მართლა საქართველოსი ხო არ გითხულობ. ნუ ეს ხალი ამაყობდა, ახლა ეს ხალი ამ ხალისთვის. ხო, უბრალოდ ამ ხალმა ერთ-ერთ როკერს გაუკეთა მასაჟი. გაუკეთა მასაჟი და თან მოუყარო, აი მე, ჩემი კლიენტი იყო სააკაშვილი. ეს როკერი შეხვდა თავის ქართველ როკერს, რომელიც აქედან ახლა ჩასულია. ხო. მე ვიცნობ მას. მეგობარს ვიღაცას. ამ ბიჭმა ეს რომ გაიგო, უთხრა რომ ვინ არის ეს. იმან უთხრა, აი ეს ნახე საიტები. ნახა ამან ყველაფერი ნუ ჩათვალა რომ ეს საჭიროა რომ საქართველოში ისოდე. და აი ესე მოხდა ამბობის გავრცელება. თუ შეიძლება კაი ხნის განმავლობაში კიდე ეს ამბავი არ გავხდარიყო ცნობილი. კრიზისის განმავლობაში რა შეიხარჯება ჩვენი ფონდი. შმოტკა დამიტოვა მე რა. შენი დასაწოვებელი შმოტკა მე დამიტოვა. თუ არ ვიცი რა. მაგრამ ანარქისტი მაგდონეზე მასაჟი არ ეცოდინება. მოდივარ. მოიცადა. აი, როგორი ვარ? მაგრამ ხოქარი ვარ, ხოქარი. რას მიწოთვალე?